ჩემ ბავშვობაში როცა საჭირო იყო ვეტერინარი, ნაკლები იყო, ვერ პოულობდით, ამიტომ გადავწყვიტე, რომ მე თვითონ ჩამებარებინა ეს პროფესია, ამიტომ ავირჩიე. დღის განმავლობაში ალბათ მიწევს ათეულობით კილომეტრის გასვლა. ეს ხდება შეიძლება ავტომობილით, შეიძლება ფეხითაც მომიხდეს, იმიტომ რომ სოფელია მოგეხსენებათ, ისეთი გზებია, შეიძლება ვერ მიხვიდე ავტომანქანით, მაგრამ საჭიროა მოითხოვს. ყველაზე კეთილშობილი პროფესიაა, მე ვფიქრობ. იმიტომ რომ ცხოველს არ შეუძლია საუბარი, ვერ გადმოგცემს, ვერ გეუბნება თავის ტკივილს, შენ რო დაეხმარები და ფეხზე დააყენებ და კარგად იქნება, ყველაზე კარგი გრძნობა. როცა დაგირეკავენ, მე და გეუბნებიან, რომ მამუკა ექიმო უკვე ცხოველი კარგად არის, ჩვენი პირუტყვი კარგად არის, გამოჯანმრთელა, მადლობას რო გიხდიან, ალბათ ამაზე სასიამოვნო მომენტი ამ პროფესიაში არ არის, რა ვიცი. დღეს ბევრი ვეტერინარი ირჩევს ქალაქებში, კლინიკებში მუშაობას. დეფიციტური პროფესიაა რეგიონებში ვეტერინარი, ამიტომ ახალგაზრდებს ვურჩევ, რომ ეს პროფესია საუკეთესოა.